Тамар Чугашултан ერთად ბრუნდებით სტუდიაში, მოგესალმებით ხალხო. Тамар, პრინციპში ელჩის გზავნილებიდან თქვენ რას გაუსვამდით ხასეს მაინტერესებს? ხო, პირველ რიგში ძალიან საინტერესო ინტერვიუ იყო, იმიტომ რომ მე მგონი პირველი საეთერო ინტერვიუ იყო, რაც ელჩი დეგნანი ჩამოვიდა საქართველოში და ამიტომ იყო საინტერესო, მაგრამ ყველაზე ხმამაღალი შეფასება ალბათ იყო ის ნაწილი, რომელიც საზოგადოების ნდობის დაკარგვაზე, ანუ ეს კონკრეტული წინადადება, სადაც ის ამბობს, რომ ყველაფრის შედეგად რაც მოხდა, როგორც ჩატარდა არჩევნები, წინ რაც უსწრებდა და შემდგომი პერიოდი უკვე მეორე ფაზას, ბოლო ფაზას რასაც ვეძახით არჩევნების, ანუ საჩივრების განხილვა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, კულმინაციური ეტაპი არჩევნების. ამ ყველაფერმა, როგორც წარიმართა, მან გამოიწვია საბოლოო ჯამში საქართველოს მოსახლეობის და ქართველი ამომრჩევლის ნდობის დაკარგვა არჩევნების შედეგის მიმართ, ასე ვთქვათ. და ამიტომ ვართ იმ პოლიტიკურ კრიზისში, რომელშიც ვართ ყველა რეალურად. კი ბატონო. შესაბამისად, ეს არის ალბათ ყველაზე ხმამაღალი ნაწილი, რომელიც შეგვიძლია. კი ბატონო, და ძალიან გულწრფელი, როგორც წესი დიპლომატები ერიდებიან ხოლმე ასე ღია შეფასებებს, თქვენ არ გეცნობთ. უმეტეს მოდერატორები, რომლებიც ამ დაპირისპირებულ მხარებს სვამენ ერთმა გიდასთან და ცდილობენ, რომ როგორღაც შეარიგონ. კი ბატონო, ეს ძალიან გზავნილი იყო და ამ პირობებში რეალობაში გვაქვს პარლამენტი, სადაც მხოლოდ მართველი გუნდი, აი თქვენი აზრით, თუ ერთპარტიული დარჩა, რაც იქნება ძალიან სამწუხარო ამ ქვეყნის ისტორიაში, ეს იქნება თუ არა საკანონმდებლო ორგანო თავისი არსით გაგებით, არ ვიცი. ვერ იქნება და არც არის. ხო, ანუ შეიძლება, იცით რა არის, ანუ შეიძლება ახლა იურისტები, როდესაც თუ იურიდიულ ნიუანსებზე თუ ვისაუბრებთ და იურიდიულ სამართლებრივ დეტალებზე, ის არის პარლამენტი, მაგრამ რეალურად ის არ არის და ვერც იქნება, იმიტომ რომ ის არის ფრაქცია, ის არის ერთი ფრაქცია, ერთი პარტია და პარლამენტი არსებობს იმისთვის და როლი და არსი ის არის პარლამენტის, რომ საზოგადოების ყველაფენას წარმოადგენდეს, ყველანაირ აზრს, რაც საზოგადოებაში არსებობს და ჩვენი სისტემით 1%-იანი, 1% მაინც მოსახლეობის ვიღაცას თუ მხარს უჭერს, მისი ხმაც უნდა ისმოდეს პარლამენტში და იქ უნდა იყოს ის დაპირისპირება, რაც ეხლა არის გარეთ და რაც ეხლა ამწუჩი ტელეეთერებით ძირითადად, მაგრამ როდესაც მწავდება ვითარება, ქუჩაში გადადის და ქუჩის ფორმას იღებს, ხო? ამიტომ პარლამენტი შეუძლებს, ერთპარტიული პარლამენტი, ეს არის ერთი პარტია, ერთი ფრაქცია, ის ვერ შეასრულებს ვერანაირად იმ როლს, რა როლი საკანონმდებლო ორგანოს აკისრია, როგორც ყველაზე წარმომადგენლობით ორგანოს. და მით უმეტეს ჩვენ ხო არ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ 5% და 3% ამოვარდნილი ამ სისტემიდან, 52%-ზე ვლაპარაკობთ, ხომ? ჩვენ ვლაპარაკობთ ჩვენი მოსახლეობის უდიდეს ნაწილზე. და შესაბამისად, პირველ რიგში მე ძალიან მინდა, რომ შეთანხმება მოხდეს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი, დაახლოებით 1 თვე. თქვენ ახევარი, დიახ, სანამ ანუ განახლდება, სანამ პარლამენტი გააგრძელებს საგაზაფხულო სესიაზე მუშაობას, და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შეთანხმება მოხდება, იმიტომ რომ თუ არ მოხდება, მერე უფრო მძიმე პოლიტიკური პროცესები გველის და ეს გარდაუვალი იქნება. რა პოლიტიკური პროცესები? Ну, შემდეგ რა რჩება, ხომ? Ანუ თუ შემდეგ რჩება, ყველა ელოდება, როდის დადგება ქვეყანაში კრიზისი. ეს კრიზისი შეიძლება გამოიწვიოს ნებისმიერ, მაგრამ და წინასწარ ამის გათვლა არის შეუძლებელი. ხომ, ანუ ჩვენ გვქონდა შემთხვევა, როდესაც მაგალითად ცარალიძის საქმე, რომელიცაც არავინ არ ელოდა, მაგრამ ანუ წარმოუდგენელი, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი მღელვარება გამოიწვია, გვქონდა 20 ივნისი, რომელსაც თითქოს ესე არ ველოდით და გამოიწვია უდიდესი და უმძიმესი პრობლემები ქვეყანაში. ანუ მით უმეტეს ეხლა, როდესაც ჩვენ გვაქვს მძიმე პანდემია, ეკონომიკური ფონი იმძიმდება, სოციალური ფონი, ეხლა უფრო ანუ პრობლემა მეტი არის, მე მრავალმხრივია, ასე ვთქვათ, კრიზისები, რომელშიც ვართ და კრიზისში შეიძლება გაჩნდეს ის ნებისმიერმა რაღაცამ, ანუ რასაც შეიძლება სრულად არ ველოდეთ, წინასწარ ვერ გავთვალოთ და ეს კრიზისი რაც მეტი დრო გავა, მით მეტი შანსია იმისა, რომ ასეთი კრიზისი შეიქმნას. ერთპარტიული პარლამენტი და ერთპარტიული მთავრობა ამ მოცემულობაში, როდესაც მოსახლეობის ნახევარზე მეტი არა თუ გადაწყვეტილებაში ჩართული არ არის, იმიტომ რომ ხელისუფლების ნაწილი არ არის და უმრავლესობის, არამედ პარლამენტშიც კი არ არის და სრულ დელეგიტიმაციას უკეთებს დარჩა აი ერთ პარტიას, რომელიც პარლამენტში შევიდა, უბრალოდ ფონს ვერ გავა, ანუ უბრალოდ ვერ შეძლებს, რომ ასეთი კრიზისები გადაალახოს მარტო. ამიტომ სარისკოა, ან სახიფათოც არის ეს პროცესი, ანუ არავის არც უნდა გвихარ, არავის არ უნდა უხაროდეს იდეაში, რომ მდგომარეობაში აღმოჩნდეს და იმედი მაქვს, რომ არც არავის არ უხარია, იმიტომ რომ მართლა შეიძლება ძალიან ძიმე პროცესებით ეხლა როგორ წარმოვიდგენთ, ისეთი ასე ვთქვათ, შედეგები შეიძლება ამ ყველაფერს მოყვეს. ამიტომ მინდა ძალიან მე პირადად, როგორც ერთ მოქალაქეს, რომ შეთანხმება შედგეს და ისე გადავიარო.
იცით რა არის, ანუ რაც თუ გადის მითუფრო, ხო, ანუ ამან ცოტა იმედი მომცა, ანუ როდესაც როგორ, აი, მაინც იურიდიული მექანიზმები კარგად იცით და პარლამენტის მათემატიკა ყველამ ვიცით. კი ბატონო. აი, 4 პატრიოტთა ალიანსის შესვლის შანსი გაჩნდა, ექსკლუზიური ინფორმაცია ქონდა. არა, გააუქმეს მანდატები მოქმედმა, ასე ვინც შევიდა პარლამენტში, მაგრამ არ გააუქმებიათ სია, შესაბამისად მათ 4 მანდატი ეკუთვნით თუ შემდგომი რიგებით შესაძლოა. კი ბატონო, ანუ პირველ რიგში ეს პოლიტიკურ მოცემულობას არ შეცვლის. ანუ მაგალითად პატრიოტთა ალიანსიდან სიის შემდგომი თუნდაც 4 ადამიანი რო შევიდეს და კიდე იმას დამატებული 1-2 სხვა ადამიანიც რო შევიდეს, ეს პოლიტიკურ მოცემულობას არ შეცვლის ქვეყანაში. ანუ პარლამენტი მაინც იქნება რეალურად ერთპარტიული პარლამენტი და უდიდესი ნაწილი მოსახლეობის იქ არ იქნება წარმოდგენილი. ანუ პოლიტიკურ მოცემულობას და იმ პრობლემას, რომლის წინაშეც დღეს დგავართ, ეს არ მოაგვარებს. რა შეეხება სამართლებრივ მხარეს, როდის იქნებით ჩიხში, ანუ როდის იქნება სიტუაცია, საიდანაც ვეღარ მოუბრუნდებით უკან, იქნება, როდესაც პარლამენტი კენჩს უყრის მანდატების გაუქმებას. ის კანონი, რომელზეც დაფინანსებაზე არის საუბარი, რომელიც საკმაოდ პრობლემურია, ის არ არის ისეთი, ის არ არის მთავარი თემა. მთავარი თემა არის მანდატების, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მანდატები, როდესაც გაუქმდება, სიები ჩახსნილია, როგორც ვიცი, ყველა თითქმის ყველა პარტიამ მოხსნა ეს სიები და შესაბამისად ჩანაცვლებაც ვერ მოხდება და დამთავრებულია უბრალოდ ამ სიტუაციიდან ჩვენ უკან ვეღარ დაუბრუნდებით. ერთადერთხელ იყო წარსულში 2008 წელს იყო, მე მგონი, როდესაც უარი თქვა დეპუტატმა მანდატზე და შემდგომ აღუდგინეს, ოღონდ ამისთვის საკონსტიტუციო ცვლილებები დაჭირდა და ეხლა საკონსტიტუციო ცვლილებები უბრალოდ ვერ მოხდა. მაშინ ეროვნული მოძრაობას ჰქონდა საკონსტიტუციო უმრავლესობა, ერთჯერადად შეცვალა კონსტიტუცია და თქვა, რომ ეს არის ერთჯერადი აქტი და ეს ვეღარ განმეორდება, ეს ვეღარ მოხდება. შესაბამისად, როდესაც მანდატებზე საუბარი დამთავრდება, როდესაც უფლებამოსილების ბაზე უარი დადასტურდება პარლამენტის მხრიდან და ეს კენჭის ყრა ჩატარდება, იქ დამთავრდება უკვე ლაპარაკი რეალურად მრავალპარტიულ პარლამენტზე. აი, შანსებზე მე იმიტომ გეკითხებით, რომ ვადამდელი არჩევნები წითელი ხაზიაო, ქართულმა ოცნებამ არაერთხელ თქვა ეს, მერე გაჩნდა, რომ გადავითვალოთო ასეთი ფრაზები, ოღონდ თუ 1%-ზე მეტიც დომილება იქნება და აღმოჩნდება იქ, მე წავალ სახლშიო, ამბობდა კობახიძე, და მერე იყო სამართლიანი არჩევნების თემა, დომილება, რომელზეც აქცენტს მანამდეც გაირკვა, რომ აკეთებდა მოლაპარაკებებზე ირაკლი კობახიძე. ფორმულას ექსკლუზიური ინფორმაცია ელენე ნიჟარაძე გადაყენებულია თანამდებობიდან. ნახოთ პირველი კომენტარები, რომელიც ირაკლი კობახიძემ და მამუკამ დინარაძემ გააკეთეს. ეს პრინციპში ალბათ მაინც ნათელს ფენს საით მიდის ხელისუფლება ამ პროცესში. ნახოთ, ჯერჯერობით თუ არაუდები გვიწევს სამწუხაროდ ხოლმე. ანუ ბათილი ბიულეტენები რომ მიათვალეს, ეს იყო სიყალბე და ეს იყო გაღალბება რეალურად ბივიტისი. ეს იყო გაღალბება. მე მოუწიათ ბათილი ბიულეტენების გამოკლება, ეს იყო და ეს და ეს ასე ვთქვათ, პრობლემა ჩვენ აღმოაჩინეთ უკვე 2 ნოემბერს, 3 ნოემბერს საჯაროთქით ამის შესახებ და სამწუხაროა რომ ერთეზე მეტი დაჭერდა, ისვეც იმისათვის, ისვეც ხელმძღვანელობას უფასოდ იმისათვის რომ ეღიარებინა ბივიტის გაღალბება. სამწუხაროა ძალიან. და დღემდე არ უღიარებიათ 8%-იანი მაჩვენებლის გაღალბებას, რაც ძალიან სამწუხაროა. პირადად ჩემი შინაგანი რწმენა და ვერასდროს ვერავინ გადამარწმუნებს რომ ელენე ნიჟარაძემ ან ისვედის რომელიმე წარმომადგენელმა თავისით გადაწყვიტა ან თვითონ გადაწყვიტა რომ გაეყალბებინა ისვედის პარალელური დათვლის მონაცემები. გამორიცხულია. ვერ წარმომიდგენია რომ ამერიკული ფული დაფინანსებულმა ორგანიზაციამ თავად გადაწყვიტოს რომ გააყალბოს პევიტის მონაცემები. გამორიცხულია. რა დასკვნას აკეთებთ მოკლედ, არ ვიცი, გადათვლის შესაძლებლობა, შანსი ვადამდელი არჩევნების ჩანიშვნის, რამე მექანიზმის შესაძლებლობას და ქართული ეცნობის კომპრომისის შესაძლებლობას თუ ხედავთ? ნუ ძალიან რთული კითხვაა და შესაძლოა და ვიცოდე ამას პასუხი ძალიან. მაგრამ მოლოდინი როგორი გაქვთ, ვიცი? ანუ შემიძლია მხოლოდ ყველა ვარაუდობ სამწუხაროდ. კი, მხოლოდ შემიძლია იმედი ქონდეს, ასე ვთქვათ, თორე ანუ ვარა რაღაცის კონკრეტული მოლოდინის, ასე ვთქვათ, მოლოდინების გაჟღერება ძალიან რთულია. პირველ რიგში ანუ პარალელურ სამართლიან არჩევნებთან დაკავშირებით სამწუხარო იყო ნამდვილად, რაც მოხდა ამით ორგანიზაცია, მე დაწმუნებული ვარ, რომ ორგანიზაცია აღმოჩნდა დარტმის ქვეშ სამწუხაროდ და ეს სამწუხარო ფაქტია და ისფედი ჩემთვის ძვირფასი ორგანიზაცია არის, ძალიან მეწლები თანამშრომლობდი მათთან და ანუ შესაბამისად ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ისინი შეძლებენ აქედან სწორად გამოსვლას ამ პროცესიდან. მაგრამ
თემა ხო ის არ არის, ანუ ისვე შეეშალა თუ არა, ხო, ანუ ეს ხო ისვედი ხო არატარებს არჩევნებს, ანუ გავიგეთ რომ პარალელური დათვლა მნიშვნელოვანი იყო, მეც ძალიან ბევრჯერ გავაკეთე ციტირება პარალელური დათვლის შედეგების, მაგრამ თემა არის როგორ ჩაატარა სახელმწიფო არჩევნები და როგორ ჩაატარა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ, როგორ განიხილა საჩივრები და სხვათა შორის, როცა გამოჩნდა პირველივე დღეს რომ ესეთი პრობლემური იქნებოდა პოლიტიკური ვითარება არჩევნების შედეგად, ხო, მეორე დღეს უკვე ბოიკოტზე იყო ლაპარაკი ფაქტობრივად და ამის შემდგომ იყო საჩივრების განხილვა, თუ რამე უნდა გაეკეთებინა CSKO-ს, ყველაფერი უნდა გაეხსნა, სადაც ადაო იყო, ყველაფერი თავიდან უნდა გახსნა, იმ ხელაც დომინდა მიიღო რომ ჩათვალა რომ მას ხო სხვადასხვა ინფორმაციას ვიღებთ ასვლად. ზუსტად იმიტომ ელჩმაც მაგაზე გააკეთა აქცენტი. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იყო საჩივრები როგორ იქნა განხილული. შესაბამისად, ეხლა უკვე საუბარი იმაზე რომ ხო მესმის, ანუ უცნობ ამბობს იმას რომ დამიმტკიცეთ რომ 1%-იანი მაინც იყო გაყალბება და არ ვიცით, ანუ ჩვენ ეს არ ვიცით ხო რეალურად, ანუ მაშინვე იყო ამის შანსი რომ ისე წასულიყო პროცესი, გახსნილიყო მაქსიმალურად, ღია ყოფილიყო გამჭვირვალე. მე ფიქრობდი რომ შეიძლებოდა მაშინ რაღაცების მოფიქრება, რაც ამ ვითარებიდან გამოგვიყვანდა, მაგრამ ეხლა უკვე დაგვიანებულია. ეხლა უკვე ოპოზიცია როგორც ჩანს არ ცulis პირობას და მთავარი ასე ვთქვათ მოთხოვნა არის ვადამდელი არჩევნები. ხელისუფლება როგორც ჩანს ყველაფერზე და ბევრ ამეზეა თანახმა გარდა ვადამდელი არჩევნებისა და შუალედური რა შეიძლება რომ იყოს და თუ მოგვახმარებიან ჩვენი მოდერატორები რომ აი ეს რაღაცა შუალედური ვერსია მოიძებნოს, ძალიან გამიხარდებოდა, მაგრამ ნუ ჯერჯერობით ასეთი პირი არ უჩანს. ჯერჯერობით არ ვიცით რეალურად როგორ დამთავრდება ეს ყველაფერი, მხოლოდ იმედები შეგვიძლია. დიდი მადლობა.